ოფიციალური მიღებით დასრულდა C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში გამართული პირველი შეხვედრა. C ჰეპატიტის საერთაშორისო მრჩეველთა საბჭო ჯანდაცვის სამინისტროს კონსულტაციას გაუწევს პროგრამის გრძელვადიანი სტრატეგიის დანერგვის, პრევენციისა და კონტროლის კუთხით. საერთაშორისო ჯგუფმა უკვე განიხილა და შეაჯამა C ჰეპატიტის მხრივ საქართველოში არსებული მდგომარეობა და ელიმინაციის პროგრამის პირველი ფაზის მიღწევები. დასრულდა პირველი დღე კონფერენციის, რომელიც ამოცანაც არის პირველი ეტაპის C ჰეპატიტის აღმოფხვრის პროექტის პირველი ეტაპის შეფასება. ამაში ჩვენ გვეხმარებიან ექსპერტები. მეორე ეტაპი მალევე დაიწყება, თუმცა ხაზი მინდა გავუსვა, რომ მკურნალობა უწყვეტად მიდის, ანუ მეორე ეტაპის დალოდების არანაირი საჭიროება არ არის. ჩვენ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მივეცით რჩევები და რეკომენდაციები თუ როგორ განაგრძონ პროგრამა 5000 პაციენტის მკურნალობის შემდეგ. ეს 6 თვის განმავლობაში უკვე დიდი მიღწევაა. ჩვენი სურვილია, რომ მივწვდეთ თითოეულ ქართველს, რომელსაც ჰეპატიტის დიაგნოზი აქვს. ექსპერტები კი საქართველოში პერიოდულად ისევ ჩამოვლენ.